არ არის მხოლოდ ილიას დანევიჩზე. ეს ფილმი არის ზოგადად ქართულ კულტურაზე. აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ერთ კაცში განსხეულებულ ქართულ კულტურაზე, რითიც თითოეულმა ჩვენგანმა უნდა ვიამაყოთ და რაც უფრო გრძელდებოდა მასალების მოძიება, რაც უფრო მეტი ინფორმაცია გავიგეთ მით შესახებ, მით უფრო მატულობდა პასუხისმგებლობა, მით უფრო რთული ჩანდა ფინალი და დასასრულისკენ სვლა. თუმცა ჩემი შემოქმედებითი გუნდის წევრებმა თითოეულმა მაქსიმუმი გაიღეს. ჩვენმა მაყურებელმა, ანუ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიისა და რადიოს მაყურებელმა და მსმენელმა კარგად იცის უკვე ამ ფილმის შესახებ, იქიდან გამომდინარე, რომ ერთი წლის წინ ჩვენ გქონდა დახურული ჩვენება ბათუმში, პრემიერა, შემდეგ იგი ესე ვთქვათ განთავსდა ჩვენს მაუწყებლის ბადეში და დღეს უკვე თბილისის საზოგადოებას ეძლევა იმის შესაძლებლობა, რომ ნახოს მართლაც ძალიან საჭირო და ძალიან მნიშვნელოვანი ფილმი, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა სამწუხაროდ არ იცის ამ ადამიანის ღვაწლი მსოფლიო ხელოვნებაში. ეს ფილმი არის ჩვენ თანამემამულეზე, ილიას დანევიჩზე, ილიასზე, რომელიც არის უმნიშვნელოვანესი ფიგურა საქართველოს ისტორიაში და ქართულ მოდერნიზმში და არა მარტო ქართულ მოდერნიზმში და მე ვარ შთამომავალი პაპაჩემის ძმარი, კირილ დანევიჩის ძმარი, ილიასდი და ძალიან სასიხარულო იყო ეს ფაქტი, რომ ბევრი წლების მერე ესეთი ყურადღება მიეცა ჩვენ თანამემამულეს, რომელიც იყო ემიგრაციაში საფრანგეთში მთელი ცხოვრება და უდიდესი კვალი დატოვა ქართულ მოდერნისტულ ხელოვნებაში.